Sagalum Shudobista pirdapir etnshia ghamis kurieri me jurnalisti Nina Shubladzeva. Archevnebis moakhlobastan ertat politikur verze didi gadalagebis molodinia. Pretenzias mesame zalze titkmis qvela partia atskhadebs ambitsia aqt, matats vints natsionalur mozdraobas sul chota khnis tsin gaemijna. Ra uchvena praktikam da shezlo to ara 2017 tsels natsionalur mozdraobas gamijnulma evropulma sakartvelom identobis forma, romel amomrchevelze mushaobs partia da razgulisqmos primerizi, romelsats evropuli sakartvelo aanonsebs. Partiis akhali lideri Tamar Chergolishvili gvetqis, rogor apirebs parlamentshi gavlenis mopovebas. Mesame zalis ambitsia aqts girtsats, romlis liderebmats politikur velze natsionaluri mozdraobis გაგრძელებად შვიდი პარტია დაასახელეს. Რატომ განიხილავენ ყველას ერთის ქვეშ, როცა რამდენიმე პარტია მესამე ძალად პოზიციონირებს? Რატომ ემთხვევა გირჩის და ქართული ოცნების პოზიციები ერთმანეთს? Საკუთარი პარტიის ინიციატივებს ვახტანგ მეგრელიშვილი გაგვაცნობს რამდენიმე წუთში. 2020 წელს საქართველოს ევროკავშირის წევრობისთვის უფრო მზად იქნება, ვიდრე ნებისმიერი სხვა კანდიდატი ქვეყანა, ამბობს ირაკლი ქობახიძე, რომელიც პრემიერ-მინისტრის რანგში პირველ შეხვედრებს ევროპის პოლიტიკურ დედალაქალაქში მართავს. Როდის გაიხსნება ევროკავშირში გაწევრიანებისთვის საჭირო მოლაპარაკებები საქართველოსთვის და რა კეთდება ამისთვის ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში, სადაც საარჩევნო კოდექსში ცვლილებები ოპოზიციის კრიტიკის მიუხედავად მაინც მიიღეს? ოპონენტები ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინებას ითხოვენ. მართველი პარტია კი მიიჩნევს, რომ ცხრანაბიჯის შესრულებისთვის ყველაფერს აკეთებს. პარლამენტის ვიცესპიკერი არჩილ თალოკაძე უპასუხებს დღეს ღამის კურიერის შეკითხვებს, ოდნავ მოგვიანებით. და არჩევნების მოახლოებასთან ერთად ოპოზიცია ელექტრონული არჩევნების პირობებშიც კი უკვე წინასწარ საუბრობს შედეგების გაყალბებაზე. ასევე ისინი აკრიტიკებენ საარჩევნო კოდექსში მიღებულ ცვლილებებსაც და როგორ მისცემს მენ ქართველი ემიგრანტები ხმას 2024 წლის არჩევნებში, რისი გარანტია იქნება ქვეყანაში პირველად ჩატარებული ელექტრონული არჩევნები. ამას უკვე ცესკოს თავმჯდომარესთან გიორგი კალანდარიშვილთან გავარკვევთ, რომელიც გადაცემის ბოლოს შემოგვიერთდება. მანამდე კი ვიწყებთ ევროპული საქართველოთი, როგორც უკვე გითხარით, მისი ლიდერი, ახალი ლიდერი, ასე ვთქვათ, პარტიაში თამარ ჩერგოლიშვილია ჩვენი სტუმარი საღამოშვიდობისა ქალბატონო თამარ. Ha, მადლობა ინტერესისთვის, მიესალმება მაყურებელს. ჯერჯერობით თვით გამოცხადებული პოლიტიკოსი ვარ, სანამ არ ამირჩევს ქართველი ხალხი. მაგრამ წარმოადგენთ ევროპულ საქართველოს. ასე რომ ეს ნახევრად ხუმრობით, ანუ ვთვლი რომ ამომრჩევლის ლეგიტიმაცია გჭირდება იმისთვის, რომ პოლიტიკოსი დაუძახო თავს და მანამდე კი ევროპულ. Და ზუსტად ამაზე მინდა თქვენთან ვისაუბრო, აი თქვით რომ ამომრჩეველმა რომ ხარი დაგიჭიროს, რომ ლეგიტიმაცია მოგწეს. ამისთვის იბრძვის ყველა პარტია, ახლოვდება არჩევნები, ნახეთ რომ ქართული ოცნებამ ცვლილებები გაატარა, ახალი პრემიერი ყო საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღებისთვის ემზადება, როგორც გაცხადებული აქვს, მაგრამ ასეთი გაცხადებული გეგმები მოსმენილი გვაქვს სხვა პარტიებს, ყველა ხელისუფლებაში მოდის მოკლედ. 2024-ის არჩევნებზე ღონეს ბუნებრივია, ყველა პარტია ცდილობს რომ გაიმარჯოს. სად არის ამ დროს, თორემ მე რა თქმა უნდა კიდე ბევრს ვისაუბრებთ, ევროპული საქართველო? დიდი მადლობა კიდე ერთხელ. ევროპული საქართველო ესე ზოგადად თანამედროვე პარტიას აშენებს და ამით არის დაკავებული, იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნიან, რომ საქართველოში რეალურად პარტიები არ არსებობენ, ამომრჩეველი გაყოფილია სტატუს-კოსა და ანტისტატუს-კოს შორის და აი ამ ანტისტატუს-კო ძალაში მერე უკვე გავლენას სადაც ხედავენ, აი ხუთიანს ხაზავენ, ისე რომ 13% ამბობს ბოლო კვლევებითაც ჩანს, რომ ერთი პარტია მაინც განასახიერებს მათ ინტერესებს. ამაში შედიან ქოცებიც, ნაცებიც და ეს ყველაფერი არის ერთი მიზეზით გამოწვეული, რომ რეალურად პოლიტიკური ელიტა და პოლიტიკური სპექტრი თლიანად მოწყვეტილია ქართველ ხალხს, ქართველი ხალხის ინტერესებს და მე ის ჩემი თვალით ვნახე და გიგამაც თავის თვალით ნახა 20-20 წლის არჩევნებში, როდესაც ჩვენ სამეგრელოში ვიარეთ და რეალურად გადაწყვეტილება, რომ სისტემური გადატვირთვა იყო პარტიები, პარტიის ან ახალი პარტიის, ისეთი ახალი პარტიის დაფუძნება, რომელიც აი ამ ახალ მოთხოვნებს შესადაგებოდა, მაშინვე მივხვდით, რომ ამის გარეშე შეუძლებელია ბიძინა ივანიშვილის დამარცხება, იმიტომ რომ იქამდე რასაც ოპოზიცია აკეთებდა და რასაც დიდი უმრავლესობა ახლაც აკეთებს და ჩვენ ამ შემთხვევაში გამონაკლისები ვართ, მიგვაჩნია, რომ ეს არის მათი ხელიდან ბიძინასთან მარცხისთვის განწირული გზა. ეხლა თქვენ ამბობთ, ოპოზიციური პარტიები ხალხის პრობლემებზე არ მუშაობენ ან არ იცნობენ, ამის თქმა გინდათ? მარტო ოპოზიციურ პარტიებზე არ არის საუბარი, პოლიტიკური პარტიები, პოლიტიკური ელიტაზე არის საუბარი, იმიტომ რომ მთლიანად ჩვენი სისტემა არის იმდენად კორუფციული და იმდენად არასწორი, რომ ამ სისტემის გადატვირთვის გარეშე, აი ნინო, გაი გერატომ შეიცვალა პრემიერი.
Ai rătă și aici la premieri. Vine magi, snașe, n-am orcevel. Nu, mă vis mine, că o să-l trăiesc. Ai intervizit, am intervizit, mă unda, da, e să mă unda. Ho, nu, ești Adamian, sragat, mă unda, am izgam, o să-i zleba premiere, bice, aici la tu și at coi, crogori, ragat, mă unda, urgert, kmarci, deba, o adre, roga, da, da, e să-și apasa, da, ahla, și apasa, ro, kmarci, iar da, știi, rubia, da, ahla, bite, să-ți ragat, cu anu, u coi, să-ți marionete, bi marta, ven, cu anasro, telepati, urate, smit, bidina, si da, premieri, o să-i da, mi-a dat, mi-a dat, mi-a Am colo persoană. Ara, ce ubrul? Avari zianic, îți dai sari ro. Igive model, imitor. Ești cei toalat, martuist, armatebul modelate. Igive model, că da, igo, poziție, dite mă umbrăule soba. Și în heda uicro, rogurți premiere bicișule bian. Ise magalitate naționalul modelau băși. Nicamelia, habeșul macha națua. Da, ești colo periro. Cerdil și gădat scădă. Amaze, mengoni, cam atit sam cerdil bă. Twitter națagiar bunen ro. Manamde Europul sa cartoloși iho. Igive sunt stelu bă. Gigast ceu dunen realurat da. Kragat sa vitom ga axal gazdave bi sruliat qalbi motivebit da is khalqi vins ga axal gazdave bas itkhovda partiisas da pasuxisgebloba unda avigot chveno zvelitaobis khalqmo tsavida da ima gazdebis moshveba unda bokerias ambobda bokerias da tviton iqares 5 nomrit kenchi da axlats ravits me ert-erti natsionalur modraobashi ukan dabrunebulia da ragats inglisurit molaparaked miiqvanes ra rogor chan sheapses es kadri anu sjirdebodat da chiaberashvili amistvis miiqvanes imtoro khabeshvili amas vera Da, ai ese mohta, hoda, ai ese pirobepsi, rodesat, hoda perizemodan, cu emot modisanu, halhidan samosul impuls, chiarem careba politicului procesi. Aramede cirdil și sadrat zemod, cirdilovani, liderebis, arangari și valdebuli, liderebis, gadat hotile bepsho, bune brivia, halhiga, uchobuli, kneba, politici danda, bune brivia, status comiker zoeba i mușave, fjer marto, bidzina sa sarge blotho, ubrau de fiecare roise turbulentul, droși uchobrobt, roșeidzeleba, mohte, si se tira gata, ramat. Ai scolă pe ea, ai rauză, bizinat, s-ați șare auto, e hos, mactual s-a zrisit tore. Zogada de tu, ce vei mai politicul partiev și amis resursuri, hedam, trebuie politicul partiev și tu, politicul ma partiev, m-am coetra, dar și tu ales, da, erau ițime, a s-o tmoți gradusi, dar și mă brundem, da, arda ițres, cu atât, im s-a chit hebzem, șelo, barat, realul, at hal, s-a tu hebz, da, hal, hestu, zui pasia, da, hal, ma tau si tau, politicul proces și arda inahada, es hal, iar ce nepsi, isative energii, tar și Da, rogor, ai ruat scram artis protestis mere, ai es muraluri, Da, pirebebi, mă visminet, am asat cu amuca. Este ca un gult repeli, am des politicul partei, am avut ceva lipsit inașe. Ai nimic, nu ești rău. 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 Ai Respirăm mac politicul spectrul, stole da mi zgamă guac macro, ce în cuceri deba și n-ar sobri debatebi, da, imistuisro, ce în gavigot, vigațaro, ataslarian pensia spir deba, da, vigațaro, samot salaram de ceu, pensie, bisima sracuia, sa pensiu asax, da, caharia, magalitate, samot citlis ca se spir deba, pensionare bat gaccepto, da, vigațe vizahian, cargi politicos iau, rugor și eleva, cargi politicos iau, scați romel, samot citlis ca se spir deba, pensionare bi unda gahte, tohot, revandel, vres, roțara, si tot scris hangzleva, odhmat slam de ari, gazerdil. Da, anu, ai, am, imistuis, ro, ai, am, colopis, absurdul, da, uina, hot, da, Twitter, politicos, se bice, forma și mă uidine, suleluri, da, pirebe, biagar, gascent, da, se șem, da, mat, cir, debat, roeseni, ga, mă uidine, tanastor, mă uidine, da, moesco, politicuri, debate, bi, da, Europul, sakartolo, zero, sau, bro, tho, zusta, da, Europul, ma sakartolo, roce, amas, vermi, acția, politicul, partie, și, mitoro, ma, da, da, ai, rogur, poziționire, zrami, get, cu trasculis, ho, igive, bevri, partie, sax, ai, ticot, da, vas, rulep, kit, ho, sta, mogismen, bevri, partie, stilul obșnuit ar mai cinde smesame zalat. Am is paralelura, ce vrei de avtrom, nu costuiești cartulii od cinema, absolut tot cu el asu zahis colectivul național de robust, nu ți-ar amarto cartulii od cinema, ai grijit să-ți au brovdin, nu vrei să-mi tu liarom, imitorom copilii naționalul modroba, germarto bevri. Igive guara mia zura, gea parize, elene hoștaria, europolis, cartul zmelia, tauș domarei coho, de hatal ke partia scris. Anu, am vitare bași, od cineba, ca să gibe roșeba, sa cutare mistuzi hihene, psimagram, polum de cineba, nu am omr cevels, au
aksi mi sașuale, barom izgan schove, ba da ina, hoș chance izgan schove, ba moklet, naționalul muzeu obaseda, mizgan gami genul la damiene, și orisom le-mi salke pe oricine. Ara, imitor, maga schove, dizusta, tam, imistui strogan schove, bigam, ochite, sarse, bob, se izgan schove, bigam, imistui politicuri, debate, bigam, da, e schove, dezda, e sa damiene, birtvane, cupiri spirde boden, și narso brivot, da, am șem hoși, politica, da, itzle boden, am personalul, iragat, se urat schove, bigam, da, e schalhi, cam atebe, da, colo peripo, anu, politicul s-a chitat, s-a Saubari, iar avui sarunda, imi tam rom mici nevaro, ise unda moigon. Arcev ne bi rogor, zbidzi na Ivan Nișul ma moigo, arcev ne bi da. E sara realisturia, imi tam rom imași i sari u promagari. Ho, igiwe i kragaca. Populisturi da pire bebe hașen, kak so salbat, upaso solari umebi, upaso puli da se șem. Da, ho, igiwe i skaus, ho, ro i kragaca, bidzi na Ivan Nișul eu zdat hrameti cu iris mere Moscovși i kneba. Ara persru arem kareba, ubraut, ha, ersro istri, rat turiro, șeidile, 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 Europul Sakartvelos, Europul Sakartvelos, mi-a cerut telie, stragata, mi s-a medzalobat, da, tweet-mar cu ioba, da, se șem de garis, didi si sulele. Europul Sakartvelos, cirdeba, amurčeveli, amurčeveli, zgazrda, da, ikneba, izzala, radzala, sac, mi si amurčeveli, mi-a nicep, sanu, romeli, zala, viknebi, miram, de nevknebi, am o sa najsadu, pirueli, zala, ihos, Europul Sakartvelos, da, koi laze metim hardam ceri haudes. Magra, mi kam de unda mi vide, ho, metu e hlahele, și muștep, da, vibragune, da, vitruiro, mi s-a medzala, viknebi, metki, amit, huarga, uhtebi, an rami. Nu vreți le-o, vreți cu atât. Cahăria sa cartuelul stuis, ai partie birum le-bi sa jarod stilul benrum gaini, genul zalie, naționalul muzrova, smagram. Ai șeile, băi, sunt cu atât, mesame zala. Și nu am să vreau, nu, coi la pe realul rad, mesame zala, ikneva tu, meși vide, zala, nu, tu, realul rad, am halk. Am halk, naționalul muzrova, rău să le-ba, am stilul. Am halk, man, rogor na gaini, genul, cahăria, naționalul muzrova, soța, naționalul muzrova, sta cahăriat, halk, sanu, rad, anu, coi la ze, didraudenovas, halk, scho, anu, pensioneri, are, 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 Asobit atase adamiani, ho Sakartveloshi. Da, imat cu da, am asatis, kide ramdeni mașuma. Imat ori veser, tina ira mea spirde, bărba, ai samot sante și egim sirep tasax. Hto bi trasui da, hita, nu, cmem goniaro, politicul elita asta, maciori, sa nu am șem hoși, media, cem caus, sota gansko e bulia, kmak, halhis interese bis. Is adamiani, televizor tan rozi, șel, bă, za nața interese, sraga ceiri, mara tviton, tviton, mașin șem odis procesi, roța șeni maze la paraco, prat, maseheba. Coela adamiani, maciori, cvenț, mokmede, tvit interes. Imitor, ჩვენ politica și da, politica are ჩვენი თვით interesi. Ar nici n-au strălui sadamiani, dimanze rozis, ahla, da, mihureps, magas picrops. Ima stavisi tweet interesi, ak ima suna tavis chulis pis, argi ganat leba, ima suna argi jandacua, ima suna argi usap tvoeba. Da, amaze unda e la barakos politicos, ianu, ima politicos izgan, cirdeba producti. Politicos ema producti unda și ucna, da, am product ma unda gaguarcio, sertmanet izgan. Toreha, kahari am rog, unda rog, mișazgan, gamorcio, nu se padgeba holmeda, mișazgan. Gada Ioane to ithobs. Da goniaro es gamoarchevs mishasgan da magas kotsebi tsqirian da tunda gada Ioane gakharias aravin ar sheekitkheba kho? Kho, magram ai modi Saakashvili vaxsenet. Mere kida rats gamoarchevs da radats pozitsionirdebit am spektrisgan aris ro chven amomrchevols da chven amomrchevols qol shemtkhovashi goniarat miwichnebt da tanastorat velaparakebit. Ar vatquebt mat magalidan ar vibrakhunebt gulshi khelebs ro chven movipovet statusi. Imitori is khalki suleli ar gonia da goniaro ხვდება რომ სტატუსი იღებს ხელისუფლება რომელიც ხალხს წარმოადგენს და ამიტომ იდგა ღარიბიშვილი მაკრონის გვერდზე ხო ანუ მე რომ მოვატყუებ ხა ამას ანუ ესეც სულ აი ეს გამოგვარჩევს კიდე რაც თავარია რომ ამას რა ქვია გონია რა ქვია ამას ამბობ რაღაცა სიმართლე გულწრფელობა არაფერს არ ნიშნავს თუ შინაარსი არ მიეცი ხო ანუ გამოგვარჩევს ის რომ ის შინაარს როცა ვაწვდით იმასაც გულისხმობთ რომ ის ადამიანი გონიერია გაიგებს ჩვენ შინაარს და ხა ბუნებრივია ჩვენ როგორც ძალას ბევრი პრობლემა გვაქვს იმის გამო რომ გითხარით რომ როგორ პოზიციონირებთ და ანტისისტემურად ანუ ჩვენ წარმოვადგენთ იმ ხალხის ინტერესებს რომელიც თვლის რომ დღევანდელ პოლიტიკურ სპექტრში არც ერთი პოლიტიკური პარტია მათ ინტერესებს არ განასახიერებს აი ეს არის ჩვენი ხალხი ანუ თქვენც იმ ამომრჩეველზე მუშაობთ ძალიან ბევრი პარტიისგან მომისმენია რომ აი გადაუწყვეტელი ამომრჩეველია ბევრი და გადაუწყვეტელ ამომრჩეველი ანუ ის ხალხი 13% იძახის ბოლო კვლევაში ასეა თუ ბოლო წინა კვლევაში რომ ერთი პარტია მაინც განასახიერებს მათ ინტერესებს ვის პარტიასაც ერთ ვინც არც ერთ პარტიას ვთქვათ არენდობა ისიც მიდის არჩევნებზე და ანუ მონაწილეობს ან ჩვენთან აქტივობა დაბალი არ არის საკმაოდ მაღალი არის ანუ ევროპის ქვეყნებთან და იმასთან შე ისიც მიდის და ხმას აძლევს უბრალოდ აძლევს ან სტატუს კოს ან ანტისტატუს კოს ეს არ არის მობილიზებული ამომრჩეველი ანუ შენ თვითონ შენ ხო ამბობ რომ აი გამორჩევა როგორ უნდა მოხდესო ნაციონალური მოძრაობა ამომრჩეველი უნდა მიიბან და ეს არ უნდა ხდებოდეს რაღაცა კოორდინატორების სისტემით და სამი თვით ადრე არჩევნებიდან არჩევნება
am de am chal sunda ela paracon ela paracon rasa ce va cate ce va cate tama cel va jert sota amara am chal tan mudme comunicatia cu giga suca mesame ta cam chal chestu da bade bisca milot silimitoro es chal chia au crepet cu elador au chedatro televizorul dan arts efectoria la de arts guishvepem cu am televizie pșiro da uște da ce ni operate sobe bi magalitate gahari armo la gahari a debate bise itxos Bolos ertertis, shemoaqda da ganzraqvelobis mukhlebushebi.
Anu da zustat ai Lazarezet, ce gândo daro, ceregerti, ceșmariteba gocione bina, halchistuis, ai rogord gindeba, ceșmariteba, ai tormete adamiani, roca monacilă, tana stori, tana mokalakeda. Meore rad gândo daro, esari ce ni surviliro, hisierat, culebi, tana ven, apicim sa julebi, gavrsal de scola, zeda, ce ni politicurim trebuie, misma tana stori, madam misi da suis pharișel monacilă, obicerce ulma, adamiani bima, gasa martonda, memgoniro, anu aia sunai, ce ni amocana, samartliani, sa zogadobi. Mihtzavar, omeli, ce n-ar gui hirsa, o să hoti teberulis mere. Kibaton, da sa acașulis tema, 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 da sa acașulis factorit, ina sarceno, da razgulis. Ikine bas opozițiuri, partii ebistuisat, naționaluri modzera obistuis, tu cartulio ce nebis. Cartulio ce nebis, sa acașulis, sa acașulis, sa Eliarat, i-am tăiat interviul, mi-a stat tot cuaro, ani că tunda iu, ani că da polarizarea și vigep meu, da, i-am astilops, da, am îți ocris cu el la sert cu apșida, da, mi-a amasim, echmare baro, de sat răgătsa, imaze metzit chops vidre. Da, și sat zua mi-a spus factor, ma da zianos, igi ve național modra baromelit, ucoe da ziane bulia, ucoe da ziane bulia, național modra, ai am pozit zombi, național modra, adresari zombi, romel sat sa acces cheulit, o nai mitoro, răgăt Ceulii umușiave, simt oare alternativa, schiua, ai să te zilieri alternativa, gerigero. Chodai, am pus, ai să vindeți zudat kit, chod. Tu naționalul mădreaba de asus, dar mulțumim tavarii opozițiuri partia. Gulis mă chmebi stoa să zrisi, tu ar ce vnebze. Is opozițiuri chmebi, rai opozițiuri, anu, man, de la pare, că ce horac cir de bar, ce vnebșit armate bistuistru. Oți o zdai, ce-l scoțe, sunt chmamista. Isini gad mă vibiru, tu da, ca ți le bit de upirate sobit, mă ungotro, verga, albosta, halhistal, ghi șeșin, deci chua, nu, ismohte, strațorieta, samțel smohta, ninoro, orit, anu, samit, erti mă ungotro, orit, sami. Opoziția, didan, didan, care și tu mă ungoși, eu zile veli, da, halsat, da, e tot, e didan, care și ginda. Ce în autoritarul, sahem ți pașiu, scholot, bidina, sahem ți poc, mita cebul, o la permisia, cartă blanșia, că tau și hebi, gleci, sahem ți kitita, curgaus, rogor, sunda, ho, es, ce izleba, șețualos, didma energia, da, zalian, didma upirate sobanda. Amaș, cirdeba, halhtan, mușa obadeha, ziare, ciurcele, principii, teha, gvara mi-a zgada, es, hmeba, istu, imas, rakuia, melias, istrat, național, mudroba, sconda, da, isedat, status quo. Opoziției schimbări go, am asta am niciunul bătut. Anu când vedem naționalul mădrob, schimbări gada național, de bai se vom copil naționalul mădrob. Nu schiune, dar mișcăs paru peristil. Ce vreți credă? Ce mișcăs paru peristil? Ești partea sursă guaramei. Real, anu nani nu ai schemat uratroșe credă. Ho, arsebops ramdeni me autoritate. Am cu anasii politicuri. Arsebops pizina, arsebops mișa, chem tuis, arsebops arsebops apatriarco politicuri. Sunt nesmani ce pumasta. Arsebops a xagacita bolor celia cazerașul. Ho, romet zandit fuls xarjaustă politicuri proces cîndulos. Tu ai crela să rupi. Respirați, ce îmi gurdeți vreme, xal. Anu, tu arupi respirați, rusul gavlena sa patriarcoși, tu arupi respirați, de tu ar da upi respirați, ba guaramia, tu ar da upi respirați, ba melia, mișas rolls da, mișas tu cât martuist cesta, aram chels mas da realul a dar el pare că psimzi anzerat mas muax politicul remestuist da, ar da upi respirați, ba mașinar sobrivat, ram nișnă la ba, canu marti vreau să ca, adi da sirogi deus, cei da, gurdeți adi basiu deus da, ori vesc tavazoben, adi bas ratoaiște. Tamar, da, bulu, kit hot coin prime, kit hot mukle pasul. Kit hot anuari picros, vin membru, imat ferciano, zustati, vezi, kit hebodi, oriata strametit lidan mokole bulu, vidre od siot sam deha, nat o serto agarvela parake, vodim la Europa, sakartul, sacro, tu mișa sigli aș ieși zori, tu can, rat o unda mokset halhmahma, anu, ai fake nacebi, tu ragat supro, da varcrili nacebi, tu vina hartu, kit hano, es kit hot, memic te boda, aratu amorcevo. Kargi, da bulu, kit hot prime, rezum da chat, aros partii. Am dobrot muklet mi da mitrat imitor utsnauri zgak te ertsiashi bokeria pirveli meori shi tken da ertmanets ejibrebi ra primeri zitadeba do sakartvelshi es ari da mit gadatsqneba vin ikneba sis pirveli nomeri archevnebze am tradicias nergavt ano chven gvinda rom tlian damovaqiravt kho sistemur gadatvirtvis natsilia matchulis es ai gasule 2 tlis ganmalobashi garda imsa ro shinars kvnidi da 10 mimartulebit reformebi chven ukve mzad gvak am shinarsi shekmis protsesi shekmenit akhali gundis ano ak medagiga ukan 30-30 adamiania da akedan zalyan bevri akhalia moket eset ravats mokhta ro primeri Merezit că dacă da, ai gana, hleba, da, halgaz de pizza, sarut, mous, bucheria, da, școala perihoiho, da, școala perihoiho, da, zera stanke, parza, chiar una gada, ca sunt gada, cu toți, Europul s-a cartul, s-a mam ce vrem. Ramdena dupro, halgaz da partia unda, ramdena gama stili lideri unda, da, rogorunda. Am istus ce înda, energie, te gătiți, esi, da, tanguinda, rugunduri, bușa, obasa, ce e ciu, schahi. Ehla, și roș, e udzlia, ta da, mia neps, tu ast, sal, helmoț, eras, mua groven, ar mod ginon, taviantian, ce n-am of ce vrem, rogor, ar mod geniat, Europul s-a cartul, sia. Asta și am avut, da, orisia, mama, o să-i albă, tu prometi, ikneba, home.
შეიძლება ლიდერების გამეორება ერთადერთი არის რომ ერთზე მეტი სიას მხარს ვერ დაუჭერ რა და ასეთი სიები შემოვიდა რომ ერთი შესაძლოა სიის პირველი ნომერი იყოს მეორე ხო ჩემი მეორე გიგა ჩემი აი მაგალითად ჩემი მეორე გიგა გიგის მეორე გიგი წერეთელია გიგი წერეთელი ჩვენ სიაში არ არის ჩვენ სიაში არ არის გასაგებია ორი სიაა სამაგეროდ ჩვენი სიის პირველ ათეულში ხუთი ქალია ანუ სადაც მე ვარ პირველი ანუ განსხვავებულია და ვინც რამდენს მოაგროვებს და პროცესი ეხა დაიწყება და რასაც ტელევიზიებს საყვედურობ და ვერ ვახცევ ამას ჩვენ შიგნით დავიწყებთ იმიტომ რომ ვიწყებთ აი ამ პოლიტიკური რეალიტი შოუს გადაღებას რეალურად სადაც ჩვენ აი იმ თემებზე რაც ხალხს აწუხებს ხო ერთმანეთს კი არ დაუპირისპირდებით ანუ დავიცავთ ამას და ადამიანებს ექნებათ შესაძლებლობა შეაფასოს მათ შორის მაყურებელსაც მე უკეთ დავიცავი ევროპული საქართველოს ინტერესები თუ გიგაბოკერი ამ და მის მაგ მადლობა მადლობა თამარ ჩვენი სტუმარი თამარ ჩერგოლეიშვილი პასუხობდა ღამის კურიერის კითხვებს